ნომერი 5. მაქსიმუმ რამდენი ისეთი წერტილი არსებობს სიბრტყეზე, რომ ყოველ ორ მათგან შორის მანძილი ერთმანეთის ტოლი იყოს? ნუ ორი ცალსახად არსებობს. პირველი წერტილიდან მეორე წერტილამდე მანძილი ტოლია მეორე წერტილიდან პირველ წერტილამდე მანძილის. სამი შემთხვევაში განვიხილოთ სამკუთხედი. პირველი წერტილი, მეორე წერტილი, მესამე წერტილი. პირველი წერტილიდან ტოლი რო იყოს მეორემდე, მეორედან მესამემდე, მესამედან პირველამდე გამოდის ეს ტოლგვერდა სამკუთხედი. ტოლგვერდა სამკუთხედში მართლაც ყოველ ორ წერტილ შორის მანძილი ერთი და იგივეა. განვიხილოთ უფრო მაღალი შემთხვევა. მაგალითად, ოთხი წერტილის შემთხვევაში. ოთხი წერტილის შემთხვევაში პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე გამოვა კვადრატი. პირველიდან მეორემდე მანძილი რო იყოს მეორედან მესამემდე, მესამედან მეოთხემდე და მეოთხედან პირველამდე გამოვა კვადრატი. თუმცა აქ განხილული გვაქვს ყოველ ორ წერტილ შორის მანძილი ამიტომ პირველიდან მესამემდეც ტოლი უნდა იყოს ამ პირველიდან მეორემდე. ანუ დიაგონალების სიგრძეებიც უნდა დაემთხვეს გვერდების სიგრძეებს, მაგრამ კვადრატში დიაგონალების სიგრძეები არ ემთხვევა გვერდების სიგრძეებს. ანუ ოთხი წერტილის შემთხვევაში უკვე გვერდები ტოლი თუ გამოვიდა, დიაგონალები სიგრძეები ამ გვერდების სიგრძეების ტოლი აღარ გამოვა. ამიტომ ოთხი წერტილზე უფრო მეტს ვერ ავიღებთ. ვერც ოთხს ავიღებთ, ვერც ხუთს ავიღებთ, ვერც ექვსს ავიღებთ. მაქსიმუმ შეგვიძლია ავიღოთ სამი წერტილი და გამოდის ეს ტოლგვერდა სამკუთხედი.